გამარჯობათ. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით ბაგრატიონის ნაკვეთებში, სოფელ ქსოვილისში. აქ მიდის რთველი. Რა არის აღსანიშნავი, რომ ეგეთი მოსავალი, რასაც გეუბნებიან და წარმოადგენელი, კომპანიის წარმოადგენელი, აქ არ ქონიათ. Რა თქმა უნდა, ეხლა არის ისე იგი პირობები, მაგრამ პირობები არის ყველასთვის, მაგრამ აქ რეალურად ჩვენ დავდეთ შედეგი. რაზე ვაკეთებით აქცენტი? Რომ ამ წელს ჩვენ არ შეგვიტანია საერთოდ სასუქები, იმიტომ რომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ არ ჭირდება და ვიმუშავეთ ფოთლიდან. ფოთლიდან ჩვენ ვიმუშავეთ ორი პროდუქტი. კვებავით მცენარეს. ეს არის ლიგნოგუმატი და კოლოიდური ვერცხლი. კოლოიდური ვერცხლი ჩვენ გამოვიყენებთ სულ სამჯერ. ესე იგი თავში დასაწყისში, ვეგეტაციის დასაწყისში, მერე ყვავილობის წინ და სადაც უკვე როცა შედიოდა უკვე წიფობაში გამოვიყენებთ მესამედ. მაგრამ ლიგნოგუმატი ჩვენ ვიყენებთ ყოველ წარმოებაში 100 გრამი გექტარზე. შედეგი ჩვენ უყურებთ აი ორი მომენტი. ჩვენ უყურებთ ბალახზე, როგორ ბალახი არის განვითარებული და რეალურად ჯანს აღად გამოიყურება ბალახი, ანუ ძლიერი და რა თქმა უნდა ყურძენი. ყურძენი თქვენ ხედავთ, როგორ მომწიფდა. ეხლა რომ ბოლო რო ეს იგი დასკვნა გავაკეთებთ, ჩვენ ველოდებით ეხლა დასკვნას უკვე ქარხნიდან, რა ბალანსი იქნება, რა ვინის მასალა მიიღო თვითონ ქარხანა, მაგრამ ვიზუალურად ეხლა არანაირი დაავადება, არანაირი ვთქვათ პრობლემა არ არის ვენახში, ყურძენი გამოიყურება ძალიან კარგად და რაც მთავარი არის, წონა ჩვენ მივიღეთ სადაც 20%-ით მეტი ვიდრე იყო ვიდრე შაშან და ნუ აი შაშან წლებთან შედარებით. 20% ჩვენ ლაპარაკობთ, რასაც მაქსიმალური იყო, იმიტომ რომ ზოგჯერ იყო უფრო დაბალი მოსავალი, მაგრამ ნუ შედეგებით ეხლა ბაგრატიონის წარმოადგენლები არიან ძალიან კმაყოფილები. და რასაც ჩვენც ვართ კმაყოფილები, იმიტომ რომ ჩვენი ტექნოლოგია შედეგი დადო, თუ ადეთ ჩვენ რაღაცა ვთქვათ ერთი წამლობა, ორი წამლობა, სამი წამლობა, ეხლა ჩვენ გავაკეთეთ ისე როგორც ჩვენ გვინდა. ყოველ წამლობაში დავამატეთ ცოტა, ანუ 100 გრამი. ქარხნის ისა აქ მოვიდნენ ჩვენი სტუმრები, ამ ქარხნის წარმომადგენლები და ისინი უფრო დიდ ნორმას თავაზობენ. მაგრამ ჩვენ შევამცირეთ ნორმა და ვმუშაობთ მინიმალური ნორმებით. და ნუ რეალურად აი ეს რასაც ჩვენ როგორც ჩვენ გვინდა, იმიტომ რომ ჩვენი პოზიცია არის მინიმალური ნორმებით ვიმუშაოთ, იმიტომ რომ ცენარე თვითონ უნდა გაძლიერდეს და თვითონ უნდა იმუშაოს და დადოს შედეგი, აქ არანაირი ეხლა რომ ის ამდენი მიეცი და აი ეგრე სისტემა არ მუშაობს. თავად არის რომ გამოვიყვანოთ მცენარე სტრესიდან, რომ მცენარე სტრესში არ იყოს, იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება, როცა ჩვენ ვაზრებთ ძალიან ბევრი, ანუ შხამქიმიკატები, წამლები, ეს გინდა კი ჩვენ გჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ ვებზვით დაავადებებს და მავნებლებს, მაგრამ მცენარე ვარდება სტრესში და აუცილებლად მცენარეს ჭირდება ეს ანტისტრესანტები, რომ გამოიყვანოთ სტრესიდან. Da, ეს როლი, ეხლა ლიგნოგუმატი და კოლოიდური ვერცხლი ითამაშა იდეალურად. ჩვენ საერთოდ ჩვენი მიდგომა როგორი არის, ეხლა ძალიან ბევრი წამლები ჩვენ გამოვცადეთ. ეს ამინომჟავები, ფიტოჰორმონები, მაკრომიკროელემენტები, მაგრამ კორექტორები, ზღვის მცენარეები, ანუ ძალიან ბევრი სხვადასხვა პროდუქტები ჩვენ გამოვცადეთ. მაგრამ ხედავთ უკვე ჩვენი გამოცდილები და ცოდნა გამომდინარე, ჩვენ ხედავთ რომ აქცენტი ჩვენ უნდა გავაკეთოთ მცენარეზე. არა ელემენტები რაღაცა მუშაობს. ყველა დებს თავის, ყველა აკეთებს თავის საქმეს ყველაფერი, მაგრამ მცენარე თვითონ ალაგებს ყველაფერს. ანუ ჩვენ მცენარე უნდა გამოიყვანოს სტრესებიდან, მცენარე თვითონ უნდა იმუშაოს. ჩვენი ამოცანა რა არის? რომ ფოთოლში, აი ეს როგორც ქარხანა, მცენარის ქარხანა, აქ ყველაფერი უნდა იყოს იდეალური სიტუაცია. მე როცა იდეალური სიტუაცია არის ფოთოლში, ვითარდება ფესვთა სისტემა, იმიტომ რომ ის ჰორმონები, ის აუქსინები, რომლებიც ზრდის ვთქვათ ფესვებს, მცენარე ქმნის აი ფოთლის ნაპირებზე და როცა კარგად არის, როცა ფოთოლი გრძნობს თავს კარგად,
მაშინ ვითარდება ეს აუქსინები და ვითარდება ფესვის სისტემა. Ai ეს მიდგომა, ანუ ჩვენ შევამციათ ყველა პროდუქტები, ვმუშავთ ორი პროდუქტით, ეს არის ლიგნოგუმატი და კოლოიდური ვერცხლი და ესე იგი ამ პროდუქტებით ჩვენ დავდეთ ეგეთი შედეგი. Ანუ ვაიძულეთ მცენარე რომ იყოს სუ ფორმაში და ну, კარგად, кай შედეგი ჩვენ მივიღეთ. მომავალ წელს ჩვენ შევამციათ სხვა ქიმიკატების გამოყენება მე ის ლაპარაკო ფუნგიციდებზე შეიძლება 20-30% შევამციდებთ, იმიტომ რომ უკვე კოლოიდური ვერცხლი ამას ესე იგი ეს ამუშავებს მცენარეში არასპეციფიური იმუნიტეტი, პასუხი, ну, მაგაზე ჩვენ მე ვილაპარაკებ, მაგრამ მომავალ წელს უკვე ეკონომია გაკეთდება სადაც 30% ამ ფუნგიციდებში. Შედეგი სახეზეა და ძალიან გიხარია რომ ეგეთი შედეგი ჩვენ მივიღეთ.